Sadaro Sakme the Saminist or Shertabulist at a Bisakan Zipum Dimni Sartoloshi visit Isha Sahabat at Stanmart Abbas Ministries Motril and Nicholas Vashat in Zistans Hadabit, Hillary Clinton in Batum, she Sartolos, President's Da Premier's Sheftaba. Vashat in Stanmart Abbit, Hillary Clinton is visit is Parlab, she America Sartolos strategy, Ulitarti is Parlabit Ratolis in Ebuli, Samusha Jupa, Bisha Quadradai Marteba. Ministries Motril is informati, dress as a Brussels, she Sadaro Sakmeta, Minister Vashat Zesada, Eurocommissar Cecilia Malmström, Shorisha Quadradai Marteba. Eurok Ausherstan dahlobis dialogis parlebshi, Eurok Ausheris kveqnebtan savizo rejimis daukhmebis sakitqi danixileba. Განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა დისკუსიებს საქართველოში მიმდინარე პროცესებს არჩევნებთან დაკავშირებით პოლიტიკურ აქტორებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელთა ფართო სპექტრთან და ასე საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის შემაჯამებელი შეხვედრის ფარგლებში გამართება თავდაცვისა და უსაფრთხოების, დემოკრატიისა და მართლობის, ეკონომიკის, ენერგეტიკისა და ვაჭრობის და ხალხთა შორისა და კულტურული გაცვლების სამუშაო ჯგუფის შეხვედრები. Სავიზო დიალოგის გახსნა საქართველოს ევროკავშირის პოლიტიკური დიალოგის ნაწილს წარმოადგენს და მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მიზნად ისახავს შესაბამისი სამოქმედო გეგმის აღსრულების საფუძველზე სამომავლოდ ევროკავშირთან უვიზო რეჟიმის შემოღებას.